Ჩვენ დასაწყისშივე როცა დავჯექით მოლაპარაკების მაგიდასთან ელჩების ფასილიტაციით ვამბობდით რომ მოლაპარაკება გვჭირდება არა იმისთვის რომ ჩვენ დეპუტატები გავხდეთ ან პარლამენტში შევიდეთ ან არ შევიდეთ ეს ჭირდება ქვეყანა საქართველოს ჭირდება იმიტომ რომ ეს არ არის პათეტიკა ეს ნამდვილად ასეა იმიტომ რომ როცა ჩვენ დღეს ვთქვათ ყავს ერთპარტიული და თუნდაც ერთფრაქციული პარლამენტი ქვეყანაში ამით მოგებული ნამდვილად არავინ არ არის აი პირდაპირ ვიძახი ეს ამით ქვეყანამ ვერ მოიგო ვერაფერი ეს არის ძალიან ძიმე რეალობა და ეს არის სამწუხარო რეალობა და სწორედ აი ეს იმ არის საკმარისი ზეწოლა ეს არის ხელისუფლებაზე მე ის წერილი სწორედ კიდაძესაც ვკითხე ეს გასაგებია წერილი მაქსიმის კვეთებით იყო დიახ არის ოპოზიცია გამოიყურება საკმარისად ძლიერად ოპოზიცია გამოიყურება თუ არა ძლიერად ამის მარტივი ტესტი ყველაზე კარგი კვლევა და ყველაზე კარგი ასე ვთქვა კვლევის შედეგები კვლევის არის არჩევნები რომელიც ჩატარდა ოქტომბერში არც ისე დიდი ხანი გასულა ამ პერიოდიდან და ასე კვეთრად და ჩქარა არ იცვლება საქართველოსი ელექტორალური განწყობები და ჩვენ ზუსტად ვნახეთ გაყალბების მიუხედავადაც ამორჩევლებმა ქართულოცნება მიიღო იმაზე ნაკლები ბევრად ნაკლები ხმა ვიდრე მის წინააღმდეგ ეს პირდაპირ მიუთითებს იმაზე რომ ქართველმა ხალხმა ქართული ოცნება სინამდვილეში გაუშვა ოპოზიციაში, მაგრამ სწორედ ამ ძალაუფლებას და ამ ხელისუფლებას რომ ებღაუჭება ეს ადამიანები, რომლებსაც ამის მანდატი არ მიუცია ხალხს, ეს ქმნის იმ პრობლემას და აი იმ კრიზის პოლიტიკურს, რომელშიც ჩვენ დღეს ვართ. ჩვენ ყოფნის სახელმწიფოებრივი პასუხისმგებლობა მიუხედავად ამისა, რომ ესეთი რეალობაა, მიუხედავად ამისა, რომ ეს მოცემულობა გვაქვს, რაც გვაქვს, რომ თალაკვაძე წყვეტს, ყობახიძე წყვეტს, ამ ყველაფერს ჩვენ მზად ვართ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე დავჯდეთ მოლაპარაკებაზე, მაგრამ ხელისუფლება უნდა გადმოდგას გონივრული კომპრომისული ნაბიჯი, რომელიც ჭირდება ხალხს, რომ ჩვენ ერთმანეთს კი არ ვეგეკლავებოდეთ თვის მანძილზე ვინ შევიდა ვინ გამოვიდა ამაზე კი არ იყო მსჯელობა იმ ამშენებლობის სტრატეგიაზე იყო საუბარი თუნდაც აგერ ლელუარი მარშალის გეგმის განხორციელებაზე იყო საუბარი და იდეების კონკურენციაში და საქმის კონკურენციაში შევიდეთ ერთმანეთთან და არა იმაში ვინ უფრო მეტ სალანძღავს სიტყვის ერთმანეთის მიმართ ჩვენ არ გვინდა ამ კიკლაუბაში და ამ ლანძღვაში მონაწილეობის მიღება დიდი მადლობა ბატონო პატა